მოგესალმებით შუა დღემშვიდობა. მოგესალმებით შუა დღემშვიდობა. ძალიან რთული დღე იყო გუშინ. Ben gătim să mergem cauvi câte sambavi de trei italian. Zime dreariș, vădam cărgătici supero sau copatiu xastan, sopul carbalși, mukles, thamas ginturi, zacartolos mukalake. Da, nu caitatces Levan Gotiașul este zacartolos mukalake, mîndă miușam zimro thamas ginturi sojax, da, răcitul amale gătăvi supreva usurvo Levan Gotiașul. Tot armudgenele legătcte, băsini am dulășe mîndobrom. Chiar atât obișnuit cu esmisro, şuidoba cu acuşco canaşida, şenek, şeudule beliam cu canaşim şuidoba iros, sânam erti rusi sam xidromai ticknema, çun este teritoria zeda, amas obișnuit urad, este verfxeda, ochiul meu, magram este zime, tragiculi, pacte biu cu acuşene, esmisro, trei săcători omşii în copie, băsinam duleşi, tot sau ocupatii is regimşii. Da, ochiul meu datun da, avnişnă talbatisitrom, ochiul meu bisxeli suple bispiro bepşiu, mese. Am ადამიანი არის ვინც am să zbartan, ასე ვთქვათ მოკლული იქნა, ეს არის 402-ა ტატუნაშვილი და მესამე სამწუხაროდ. Კიდევ რაც ყველაზე მეტად გამაღიზიანებელი არის ჩვენი ხელისუფლების მხრიდან ალბათ არის ის, რომ რაღაც ამ ფაქტების შემდგომ გვესმის რაღაც ესეთი ყრალი პოლიტიკური პროპაგანდა, ასე დავარქმევდი ამას, იმიტომ რომ რაღაც წინა ხელისუფლებას აბრალებენ იმას, რომ რუსი ოკუპანტები დღესაც კლავენ ჩვენს მოქალაქეებს და როდესაც ეს არ ხდება ეგ მშვიდობის პერიოდში თავს იქებენ იმით, რომ საქართველოში ომი არ არის და მშვიდობა ეს არის ომის სინამდვილეში, იმიტომ რომ ჩვენი მოქალაქეები ჩვენ მოქალაქეებს იტაცებენ, ათავსებენ იზოლატორში, ირაკლი ბებუაც მინდა გავიხსენ, რომელიც უკვე წლებია ცხინვალის იზოლატორში. 9 წელი აქვს მისჯილი. მის ოჯახსაც მინდა თანადგომა გამოუცხადო და უსურო მალე გათავისუფლება და am trăit nu dres, ჩვენი გადაცემის პირველ ნაწილში რუსულ წყვილზე ვსაუბრობთ და სიმბოლურია, რომ ამ პროპაგანდისტულ ხაზსაც გავივლით, რაც ასე ატარებს პირდაპირ შეგვიძლია ვთქვათ ჩვენი ხელისუფლება და გიორგი ბუდიკაშვილს მინდა მივესალმო. მოგესალმებით გიორგი. მოგესალმებით. დღეს რთული დღე არის, თუმცა ეს ჩვენი თანდები ბოლო 10-11 წლის თანდათან ამბათ იქცა მიმიწყებული რეგიონი, სადაც არავის არასდროს არ ახსოვს და ხოლო დაი ამ მსგავსიან შემთხვევებით გვახსენდება ხოლმე რთულ მდგომარეობაში არიან ისინი და მთლიან საქართველო. Და ეს არის ამ რუსული გავლენის, რუსული ძალების საქართველოში, რომელიც ამ ბოლო პერიოდში ძალიან გააქტიურდნენ და განსაკუთრებით ომის შემდეგ ეს გამოჩნდა თავსახად მოსახლეობაში და ჩვენს წინ არჩევნები მოდის, არჩევნები მნიშვნელოვანი და გადამწყვეტი იქნება საქართველოს დარჩება თუ არა დემოკრატიული ქვეყანა. Ne gândim la დღევანდელი rubricat, mi-a არჩევნების თემას, არჩევნები რუსულად, როგორ ხდება რუსეთში არჩევნები, რა სკავსებები გვაქვს ჩვენ საქართველოში, რა გავიარეთ 20-20 წლის არჩევნებში და რას უნდა ველოდეთ 20-24 წლის არჩევნებში. Სტუმარი ყავს ისფედის დირექტორი ქაბოტონ ნინო დოლიძე, რომელთან ერთადაც გავივლით ამ თემებს. Მადლობა ნინო. მოგესალმებით. მოგესალმებით და მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ დღეს. მოგესალმებით და მეც შეუერთდები, ძალიან დამწუხრებული ვარ, რა თქმა უნდა, ყველა ვიზიარებ მოკლული ქართველის ოჯახს და მეც მალე გათავისუფლებას უსურვებ და სწორედ აი ეს რუსეთი რომ მტერია არც ბოლო 10 წლეულის არის. Ეს არის 10 წლეულების ისტორია და დეზინფორმაციაზე, როდესაც საუბრობთ, სულ ეხლახანს ერთი ქსელი აღმოვაჩინეთ, როგორ წარმოაჩენს რუსეთს, როგორ საქართველოს მეგობრად, მაგალითად ამიერკავკასიაში. Და აი ამ ფონზე ამას რო ხედავ, ცხადია, კიდევ ერთხელ უნდა გვახსოვდეს რუსეთი ვინ არის საქართველოს. 200-წლიანი მტერი, რომელიც ვერ მოვიშორეთ, იმ ერთმორწმუნეობის, ჩვენ წინა რუბრიკაში ჰქონდა ერთმორწმუნეობის შესახებ თემა და ნუ კარგად გამოჩნდა, ეხა ეგ სანთლის ასანთებად ჩასული ადამიანი როგორ მოკლეს თავისი. Ну ხო თან იცი რა არის იქ ყოველ ესე ჩვენ როდესაც რაღაცა სატრაგედია ხდება მაშინ მოდის ხოლმე ჩვენამდე და ყოველდღიურ ცხოვრებაში ადამიანებს ძალიან რთულ პირობებში უწევთ ცხოვრება. Მე ვიცი ეს, იმიტომ რომ მე იმ ადგილას მოკლედ მქონდა ადრესახლი, რომელიც ეხლა აღარ გვაქვს, იმიტომ რომ უბრალოდ აი ამ პირობებში ვეღარ ხერ ხდებოდა ჩვენი იქ ჩასვლა და ის მოსახლეობა რომელიც იქ ცხოვრობს მუდმივად ჩივის იმას, რომ აი რაღაცა განსაკუთრებით დღესასწაულების დღეებში, ეს არის ახალი წელი, ვთქვათ, თუ სხვადასხვა დღესასწაულები, იქ გადმოდიან ოკუპანტები და ისინი პირდაპირ მოითხოვენ, რომ წაიღონ მათგან საჭმელი, სასმელი და გადააოხთ და გადადიან მერე ბრუნდებიან თავიანთ, ანუ თავიანთ კერად ამ ოკუპირებულ ტერიტორიაზე. ანუ ამ ადამიანებს ძალიან რთულ პირობებში უწევთ ცხოვრება. ეს არ არის, რომ მაინდამაინც ვიღაც უნდა მოკვდეს ან მოიტაცონ, რომ ჩვენ გავიგოთ ამის შესახებ. Მათ ცხოვრება ყოველდღურად არის ძალიან ძიმე და ძალიან.
da, chiar și cu obiectivul de a arăta argăgizia nebis politica roai droșas nu upria lept da aseșenul nu cava gizia nebte. Ei care zustat propagandist nați, îl propagandist cine a pusirat sau ubrup. Ii romesa cine zut. Helga dat se mai zune ba propagandist nați, anti da salut propaganda, da ma choris negre tot de bun naționalur cartul ident obis propaganda, risi să șoale bita tăcerhe ben reactore bi, ați avut proch mamalai sau ubron, să zucă doi băște, și ipone șeț tomeș realul atom. Da se tiu șeț tomeș sunt sahure bude o ție tuli sarcev nebi, ne haut mere nino mă grupă bă oprotit alurat im xeleb zerat camui renes politicose ma gansa cu tebi cartul meu ne bam s-a zis că doar vezi trei șase ani, atât ulci, dar s-ar spune blat. Magra mai n-am de, ca vreau să not, ca sul cuiras, ca eta americam, ca ns-a de ba, rom, ruseti, tazuri sam sa forma, rom, ruseti, da, hlobi, ta sam de cu ecanași, stilop, sta hapire, sta chareula, arceu nepsi, da, mouto, da, helisu plebe, sa masiv cu ecanași, mi-aș nas diplomatului, urtire, tobe, viaxrom, ca am urat grebiti cu nenda, ca am catron, gonistie, bebi, rusul, chareu, bisti, n-am de. Chareu, bi, costoci, în America, și în Britanie, și în nu Germania și ეს არ არის მხოლოდ იმ ქვეყნებზე საუბარი, რომლებიც ნაკლებად დემოკრატიულ სახელმწიფო მტკიცე დემოკრატები არ აქვთ. ისეთ ქვეყნებშიც კი შეძლო რუსეთმა არჩევნებში ჩარევა. Ჩვენ დადასტურებული შემთხვევები გვაქვს 20-20 წლის არჩევნებში დოსიეს გამოძიებიდან ვიცით, რომ 8 მილიონამდე დოლარი გადაუხადა პატრიოტთა ალიანსს და პატრიოტთა ალიანსი ოპერირებდა 20-20 წლის არჩევნებში როგორც პროქართული ძალა. Da, are sasebe, tu știi de bravo, ce nu, te cranze, rusii consultanti, rogor, ațile, strcevebs, Patriot Alliance. Raunda ca etesta, este terțiaris magalita, am urcevota sa protesto canțopebis, camțoaueba, da problemis, cabrucheba, am urcevlebis, tapiris pereba, da maciori șuglis ca uleba, proda sau lui politicul zalebis discrediteba, euroca și șta, și șta, uar copiti contexit, armocena anu es, da aleba i o, rad rusii, tehnologie bisgami, ro patriot aliansma, am colopis în ponze, ce nu că minus kithot, rogor mi aires, rogor gamu i NSS CVB, dar rogor i oveli, ține să arce un nou, ți-o să arce un nepși. Ok, bata, nu, tale mi-aș lua în iarom, am temut să s-au obrobt, trebuie să-mi dăm rom, ce în rat, ți-i trom, tale didihani arce un nou, s-a curdebita, ce în tu s-arce un nou, s-a curdeba, are în martor, cu a ti s-ra țare tradițiului metodic, s-a curdeba, mașem de grad, suheda, trom, s-a informații oveli, ca să cutrebi socialul, să le biscam, o genebist, mișfe obita, ASV aris, ca gerebul, s-rula țar ce nu, asta cu narrativ obit, ori de trom, ești lândav, ești grad socialul, să le biscam, curdeba. E ca isrum dezinformația de propaganda, arse obstalia, beurihani, a zugă de tweet-i, მაგრამ სოციალურ მაქსელებმა ნამდვილად მისცა უფრო დიდი გასახანი და მასშტაბი, იმიტომ რომ ძალიან ცოტა ფული შეგვიძლია ძალიან დიდ, ასე ვთქვათ, აუდიტორიას მისწვდე და რა თქმა უნდა, ეს გახდა არადემოკრატიული აქტორებისთვის განსაკუთრებით რაღაც არჩევნებში ჩარევის ერთ-ერთ ძალიან კარგი ნოყიერ სივრცედ. Და 2018 წლიდან დაიწყე ჩვენ პირველი არჩევნები, როდესაც სოციალურ მაქსელებს ვაკურდებოდით, იყო საპრეზიდენტო არჩევნები, შემდეგ 20-20 წელი და 21 წელი და უფრო აი ზოგად ტრენდებზე ვისაუბრებთ, ხო? Ერთი არ რომ ჩვენ უყურებთ პოლიტიკურ პარტიებს, თქვათ, რა კამპანიებს ატარებენ, მაგრამ უყურებთ რა ტიპის, თქვათ, დეზინფორმაციული ნარატივები ვრცელდება. Და დეზინფორმაცია არჩევნებში ესე არ არის, რომ აუცილებლად მარტო ყალბი ინფორმაცია გაავრცელო, ეს შეიძლება იყოს საინფორმაციო მანიპულაცია, რაც ნიშნავს, რომ რაღაც ნაწილი შეიძლება იყოს სწორი, რაღაც პირიქით დამატებული, მოკლებული, ისე, მაგრამ საბოლოო ჯამში სიმართლეს არ ასახავდეს. Და ჩვენთვის, როგორც არჩევნებზე დამკვირვებელი ორგანიზაციისთვის, თავარი რა, ხო, თავარი რა არის, რომ ჩელოს კონდეს ინფორმირებული არჩევანი, თორე სხვა ხო არაფერი ეხა ვისაც უნდა როგორ კამპანიას ჩაატარებს, მაგრამ თავარია რომ ამ მრჩეველი არ იყოს შეცდომაში შეყვანილი და თავარი ძირითადად რაც ჩვენ ამ პერიოდში შევნიშნეთ იყო ის რომ არსებობს ასე ვთქვათ ორი ტიპის ესა დეზინფორმაციული და პროპაგანდისტული ნარატივი, ერთი არის გარე და რუსული ვთქვათ შეგვიძლია და სამწუხაროდ მეორე არის შიდა homegrown-ს რომ ეძახიან ძალიან კარგად მოხდა ასე ვთქვათ კოპირება, ეს ძალიან ბევრ ქვეყანაში მოხდა მარტო საქართველოსში არა, მაგრამ აი ეს დეზინფორმაციული ნარატივები ქვეყანაში და თავარ პრობლემად ჩვენ რა დავსახეთ და რას ვხედავთ, რომ როგორ ხდებათ, იცი, საინფორმაციო ველის რაღაც ალტერნატიული ველის წარმოჩენა ხდება, იმიტომ რომ სინამდვილე იქნება. ხო, ალტერნატიული სინამდვილე რითი? რომ არსებობს, ვთქვათ, არაავთენტური ქსელები, არაავთენტური ანგარიშები, რომლებიც ქმნიან აი ეს ახალ რაღაცა სხვა ნარატივს, რომელიც მართვის არის სასარგებლო. არაავთენტური, ანუ გამოგონილი არ არსებობს. ეხლა მე და გიორგი შესაძლოა რაღაცას წერდეთ და ასე ფიქრობდეთ, კი ბატონო, მაგრამ მე თუ მაქვს 100 ანგარიში და 100 რაღაცა ჯგუფი შექმნილი და ამით ჩემს ინფორმაციას ვარცხლებ ერთი ნინო 100, ხო?
Esquire are autenturi, dar nici nu s-a răcat cu sitrueșii, dar mi-a nebismoc ceva. Dar este cum tavari problema, dar ce în perioada și cam obiziet, are autenturi, xele, bisc, ordini rebuli, mușaoba, da, ați făcut și oris, argi, s-a răcat cu un Facebook, tam tanam șromlopt, da, mati, mi-a obiziet, este cum mi-a dat informația, da, ceamox, ceamox ne Magram, ceamox nu are tavari, s-a făcut mi-a ceva, mi-a dorom, male vechte, Facebook smirți așa și ligurile de tușele, bă, dar nimeni nu l-a văzut, n-a să-i spună de viho, arcat cam citeva, ram de nicărti, o. Mai am de gând să mai dai șanse, hla. Ibetono, mogat asociațiile sarcinilor ziac, ibetono, aris queer de biro, romle bit, schade, schade, epis narrative, sarcele, denerti, horo propagandistul narrative, bi, homagal, tata, ialti, fost, da, ca și rebuli, patriotali, asta, cartuli, arceoni, s-a sargăbat, mogat medicele, Facebook, se, anu, schade, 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 Dulășim, holding. În drumul sării, te-am sirenat să-l imi sa rat alb de pe mitoro. Arceone, mușaoba, îți trebuie să berot, dihnita dreta, zusta te seti xelebis. Să cu ceașul ebit, narrative ebit, ca gzaunita, sru informație, discreditație ebit, așa și unde, că arceone ebit, alb de barceone ebit, de. Zahar, tu li s-a vrut de luare, se sinam dulășim. Ai fost mai interesat, s-a interesat, s-a aftent uroba, cu atar și ezi, leba nebis meria de mie, nici tu s-a helmi sa-ți domi, o să-mi zgarco, eba turtulia, mi s-a gheteba. Magi domare, zalian tulia, da, gheteba. Am asta îmbrzola, da. Am realoba și e, rogor și ezi, leba, am asta, tot sistemul urat, nu Heli suplebis neba ca să găbi un arse, bubdesta, x, hoana, el tu nahtă, bubdesta, magram, rudesta, heli suplebis am zara, că trebuie să pirik, monacile, obsam, cola perși, mașini, jaber, că te iau cu samul ca lux, să zic, doi, bă, șoam, cola perși, când tau idai, ți-o să. Kibat, hoțer, RTV, tu imi am de rogor, bă, cum e de nese, ce să zic, doi, bă, smart TV, taluc, sunt, ho, dragă, ram de nimeni mecanisme, arse, bă, smart TV, e cu SROM, arse, bă, sunt, cu pe birom, el ți-ar da, pe șoșia, și politica asta, ce le bă, se cozra, ca ținare, e bici, cu pișe, să zic, o să zic, Horacața, romelzec, acvțel de base, de tip informația, zogada, da, cu atât astrologismul, cu arul de biarie, așa, crebeli, magram, uce, huti posti smere, ești sarce, nu ai politicuri posti, și ele pe ceai, și romelzec, automaturat, este Damian, ne biam, ischor, pliarie, nu, cu atât moi, ce bie. Magali, ți-ți spui, rașe, ți-le bai, o să ai. Horacața, romelzec, me partii, discreditația, și ele bai, o să-ți rom informații, scarțele bam, pierichit, romelzec, mi-ți sa sarce, bloi, o să-ți erti esetia. Asta o să mă gândesc, ru media, guerde, bitit, cos media, guerde, da, sa informații, o să-și oale, da, afțeleps informații, magram, carga tu, gada, hola, nu s-ar putea să media guardi, dar media guardi s-a helit, mă cuvedesc, mă gândesc, trebuie informația să arce lepsi, ho. Arce lepsi, arce lepsi, trup hardam ceri guardi, vitom mevar Georgi, hardam ceri, da, șeu cmeni mistuis, mă gândesc, sinem duleși, periodul at Georgi s-a ținut în acel post, s-a ceau și opisero, ho, ai discreditația, s-a ceau la agața. Anu, s-a ceau la herhe, bigam, ui, e neba, am istuis, da, țalin, artuli, adam, ia ne pisus, am iscar ceva. Am dat rogul, vei vizolo, ho, e. Am iscar ceva, arce, ox, real, urete. Arce, ha, ia, da, ca să cutrobi, te hadam, ia ne pisagam, s-a dat. Tahlili sam sahurdar modi ubral chas krolave nam socijalur kselebs eha kho zartuli as ga headline ka taurebit ukhureb ubral ki batse tqinshi ro darches is patara message isits ki sakmarisia ukve ragatsistvis da aseve minda kitkhat rom 21 tsilis angarishi iqo facebookis maga facebooks im rato vaxseneb khshirat imito rom sakartveloshi 3 milionze meti mulkhvarebelia facebookis da qvelaze partot gartselebuli kselia socijalur kselebs shoris aseve araerti kleva iqo sadas tselia saidan igebs amurcheveli informatsias da Televizii și de Facebook, mă zicea, am văzut o lasă metă televizie, Facebook sunt curat, tunța ce nasă va curda, TikTok s-a dat Telegram, s-a amazit, mă gândeam, nebit get, uite, a cazu cum heda, ca i-am dezinformațiul narat i webs, da, ho, ai magazin Facebook, i-s angari și te orieta, ciud metă, uți lep șoris, s-a cartolul, mi-a hutia de glzim, s-a plio și ara atentoric, se visa, se tucă, ta, a es simra. Ar scoate și să-și sari mocțeul, mă radi, s-a cam țipoe, bia, da, ce nasă, mi-a hutia de glzim, vor, este patara, s-a cam țipoe. Internet activuria este sa informații manipulatie, bine cu ranași. Amitom, da, se vede arim niște lovani, adre rogori, odai harogori, ceva rogori, ceva. Upro anonimuri actori, bi, mușaobnen, partie, bi, sa sarge blutan, sa țina, te got arcionebis perioci. Geti în arcione și da, tuli are o ce întuiți dacă gâine a vin să sărgă tot magnat ce le bruia Damian istuiți magalitatea tu li crebă dacă ego vini cu am anonimuri actori scuerdit. Da ehla esc ceva ce da ițileba, agar cu cer deba anonim
გენიური აქტორები და რაღაცა პირდაპირ უკვე ძალიან ცალსახად თვითონ ამ პარტიის თუ მასთან მხარდაჭერი ადამიანები უკვე ძალიან ღია საუბრობენ ხოლმე. მათ შორის საჯარო მოხელეებიც უკვე პრინციპში რაღაც აღარც ერიდებიან, რაღაც მალავენ. ძალიან ხშირად გვინახავს კი ბატონო, ხო. იმიტომ რომ პირდაპირ ცდილობენ რაღაცა ნარატივების გავრცელებას, რომელიც პირდაპირ პროსახელის უფლებო არ და ამის რა თქმა უნდა ცალსახა უფლებო აქვს, მაგრამ არის როდესაც უკვე რუსულ დეზინფორმაციაზე არის საუბარი და პროპაგანდისტულ ნარატივებზე. თვითონ ავრცელებენ. თვითონ ავრცელებენ და ამას არც ერიდებიან, ადრე რაღაც მალავდნენ ამ ყველაფერს და ჩვენ რაღაც არაერთხელ გვნახეთ საგამოძიებო სიუჟეტი, როდესაც რაღაც ჯგუფები არსებობს და რაღაც ამ კონკრეტულ ხარდაჭერისგან მოუწოდებენ. ხო, თავადი არის ცით რომ თუ ადამიანი ასე ფიქრობს კი ბატონო, მაგრამ თუ კი ამას ავალებენ და ეს არის კოორდინირებული, ეს არის სისტემის ნაწილი, ეს თუ სისტემის ნაწილია, მაშინ ხო საინტერესო არის, ეხა 2024 წლის არჩევნები ახლოვდება და აი ამ პირობებში რაც ხდება, ეხა აი ამ დეზინფორმაციის ასე ვთქვა ჰიბრიდულ ომში რა მოლოდინები. და ეს დავამატებ, იმიტომ რომ თქვენ 2020 არჩევნებსაც აკვირდებოდით. 2021 და 18 სამი არჩევნები გვაქვს ამჟამად. თუ არის რამე პატერნები შეცვლილი, თუ იგივე რაც იყო ის უფრო უბრალოდ გაძლიერებულია 2024 წლისთვის. ხო, აი როგორც გითხარით, ვინაიდან ჩვენ ძალიან აქტიურად თანამშრომლობთ Facebook-თან და არაერთხელ ეს ქსელი დაბურეპორტეთ ასე ვთქვა Facebook-ს და შემდეგ წაიშალა. ეხა ცდილობენ ამის შეცვლას, იმიტომ რომ უკვე გასაგებია მათთვის, რომ არა ავთენტურ ეს ქსელები, თუ კი მოხდება ეს ჩვენს ხელში ვთქვა გამოვიძებთ ან Facebook-მა შეიძლება თავად გამოიძიონ, ეს ჩამოხსნილი იქნება, ამიტომ ახალი ქცევა არის, რომ ქსელების ნაცვლად რაღაცა ინდივიდუალური ადამიანები ხდებიან ეგრეთ წოდებული გავლენის აგენტები თუ ინფლუენსერები, რომელიც ძალიან ბევრ ასე ვთქვათ მხარდაჭერს აგროვებს და ინდივიდუალური ადამიანი თავისი სახელით არცელებს, ამას თუნდაც დეზინფორმაცია იყოს, ამას უკვე ვეღარაფერს ვერ გავაკეთებ. რომელიც აქტორები მერე მის დაწერილ სტატუსს აშიარებენ, აშიან და იგივე ეფექტი აქვს რეალურად, რაც არა. კი ბატონ, არა ავთენტური აღარ გამოდის, არის ავთენტური ერთი ადამიანი წერს და იმას ვერ მოედავები, ხო, ესეთი რაღაცა არის. ასევე თუ კი ადრე ვთქვათ ანტიდასავლური ნარატივები ესე აქტიურად არ გვესმოდა, ეხლა უფრო გაცილების ფართია ეს, ხო? ადრე ძალიან იშვიათად მართლა ძალიან პრორუსული ჯგუფები თუ ისაუბრებდნენ ანტიდასავლურ ნარატივებზე, ახლა ეს ძალიან ფართია. და ჩვენ რატომ საუბრობთ, რატომ ამსგავსებთ ამას რუსული ტიპს, ესე ძალიან მნიშვნელოვანია, ხო, რუსული ტიპის დეზინფორმაციას. რას იყენებენ ეს აქტორები? იმისთვის, ნახეთ, საქართველოს ძალიან რთულია პირდაპირ პრორუსული ნარატივები აწარმოო, იმიტომ რომ მოსახლეობა ყველა აჩვენებს, რომ მოსახლეობის თავი მტერი რუსეთია და აგერ რომი ქონდა და ადამიანი უკლეს და ყველა ძალიან კარგად ხედავს ამას. უფრო საქართველოსში და პრორუსული ნარატივები გადათარგმნილია ანტიდასავლურ, ანტიევროპულ, ანტინატო განწყობებში. და პროქართულა. ისინი ძალიან კარგები არის მთავარი ნარატივი. აი 2020-ში მაგალითად მახსოვს კარგად პატრიოტთა ალიანსი ავითარებდა კონცეფტს, ნარატივს, რომ აი რუსეთი თუ ოკუპანტია, თურქეთი არ არის ოკუპანტია და ამ თურქეთის ირგვლივ თქვენს კვლევაში იყო სხვათა შორის რაღაც ათასობით ნიუსი, აი ინფორმაცია იყო გავრცელებული, ანუ თურქეთის წინააღმდეგ. მაგრამ ქმნიდნენ რაღაცა ახალჩო ხედავთ ახლა აი ნარატივები, ხო, ანუ აქ კი, აი ნაციონალისტური ნარატივები. ანუ შეხედეთ 1700-ს რაღაც ნაციონალისტური ანტიდასავლური 1000 ან ბევრი. და ზუსტად ეს არის, რაც რუსეთის რუსმა კონსულტანტმა უთხრა რეალურად პატრიოტთა ალიანსს და ეს გამოიკვეთა და გამოჩნდა 2020 წლის არჩევნებში. ხო, ანუ ძალიან მარტივია ადამიანების, რომ აი რაღაცა ქართულობას გვართმევენ, აი ეკლესიას გვართმევენ, იგივე რაღაცა ჰომოფობიური გაცხადებები და ასე შემდეგ, ერთქესიანთა ქორწინებას აკანონებენ, რაღაცა რუსეთში ზუსტად ასეა, ხო? რაღაც ანტიდასავლური, თითქოს დასავლეთი რაღაცა საქართველოს ართმევს, რაღაცა სვლის და აი ეს გამოიყენება. თქვენთან მექნება ესეთი კითხვა, იმიტომ რომ ეს კითხვა არსებობს წინ არჩევნებიდან მოყოლებული განსაკუთრებით. აი როდესაც ამდენ ქსელზე საუბრობ დეზინფორმაციის და რაც თავიდან ვახსენე, რომ არჩევნები რეალურად არჩევნებამდე დიდი ხნით ადრე ყალბდება და ეს ნარატივების გავრცელება ხდება. ჩვენ არჩევნების ბოლოს გვესმის ხოლმე შეფასება ჩვენი დასავლელი პარტნიორებისგან, რომ არჩევნები ჩატარდა მშვიდ კონკურენტულ გარემოში და ხდება საერთაშორისო აღიარება რეალურად ამ არჩევნების. რაც ჩემი აზრით ვალიდურად იწევს ფრუსტრაციას პროდასავლელი ამორჩეულის მხრიდან, იმიტომ რომ ისინი აშკარად ხედავენ, ვინც კრიტიკულად უყურებს სიტუაციას, აშკარად ხედავენ იმას, რომ ეს არჩევნები არ ჩატარებულა, ასე ვთქვათ, კონკურენტულ გარემოში. შვიდ და არაძალადობრივზე კიდე შეიძლება რაღაცეები ვისაუბროთ, რომ მართლა რაღაც ესეთი ხელების გადაგრეხვა ესე არ ყოფილა, მაგრამ არაკონკურენტულში ფაქტიურად ტარდება უკვე ბევრი წელია, იმიტომ რომ ხელისუფლება ძალიან დიდ რესურს ხარჯავს იმაში, რომ ის ნარატივები, რომელიც უნდა გავრცელდეს, ვრცელდება სინამდვილეში. და მე ვისმენთ ისევე იმ ადამიანების, ნუ იმ ორგანიზაციების ხრიდან, ვისაც ასე ვთქვათ, ნდობა გაგვაჩნია, რომ ეს არჩევნები ჩატარდა კონკურენტულ გარემოში. აი რა უნდა მოხდეს ისეთი, რაც უკვე ამ კონკურენტულს ამოიღებს სიტყვას იმ შეფასებიდან, რომელიც საბოლოო ჯამში გვაქვს ხოლმე, იმიტომ რომ ხედავთ, რომ მუშაობს ის, რაც საკეთებენ სამწუხაროდ და არჩევნები არ ტარდება კონკურენტულ გარემოში. ხო, იცით როგორ არის, ხო,
nu că tarcione bise paseba, italiane se tip partețne bada, cuence ha barcione subsesua pasept, martu arcione bise schadiar la pasept, de sarpte liține, sarcione periodi, arcione bise schadiar, se arcione bise în drum periodi, pentru că italiane și nu este arcione, dar tava bise canhilo, ma ciori, se tipica dan scodia, ha, și el bera, ca să-și sualu să ardă, sad meșetegi. Amitom, italiane și lovania, am sami ve, asta cu at periodi și paseba, da, italiane și lovania, cuence, s-ar tu pare șori, sunt partneri, bine, sarcione periodi, țarian, ma grama, ei ha sau proben, ma galte tropul cu celulat, ia nimisia. Tu mohteba, aram holodim, atertit, tu sperioi ce ademene bisac ce am usulat da cureba, arame, după ce arce noțele în modista, racezi lumea, malerul, da, iți scos am colo perze, s-a putut lui enda cureba. Ho, nu te roțele în șaloani, am cățit în sarce în perioadă, deci în tuisa sa sebe, e sare heba, m-ar tu am dezinformația, s-o gada treh, ce tine sarce în perioadă, ce am rai problema cu acolo, s-ar arăta administrațiul resurse scamă, e neba, rațeți ola mucara, moschidul și șeful hobby, are articonia, tine arce în bisros, am asa arba, pentru că am avut cele plăcem de exes mohteba, ma gram, molodini și s-a luat, e fosimit, roțele, asa arte. Da, ma chiar o să-i tertiri atât când are să informații oveli rom am urcelos condes, tână bari chel mișat zovă informații aze. Isrom eha a cât cel de pe dezinformații a tobat la tânish n-a vrut să arce un epic alta. Magram isrom am urcelos condes a informire buli arce vanis că câte mizer tertiri zan mișto lovani este oreta tavi supal de samartlieni arce un epic. Scoro tavi supal gare moșii colgoare zet solis de la gata mis careșe muahe cos am urcelos mach mis vitema. Am tot micleva mișto lovani ai am social urcel să ce vedot media și gar cel de buli informații să ce vedot rom am urcelos ramdinat. Poate informire bulda, ma ce risco? Scoate scop artist, hridarul concurentului, informația. Da, este am ce risco, ceva sau ceva, sfulis, este dezinformația, este propaganda, rație este masiura, tsunami, mitați câteva socialuri, xeleps. Scade, este problema. Arcevanze, șirat, ireb, scop, scarime factore, hoare, prin scada, scot glebe, da, anu adamien, romelic, tunat region și tunat, tasakme bulia, anar, tasakme ujah, sulis, anu mat, fis, și în martivat, debian, manipulații, scop. Am văzut o perioadă ce era gata movlena rochte, ba movlenis garșemo, imdenairi discuții am imdenairi obțin, imdenairi cu tchit gani chile, ba oda perioadă zalian rtulia realurat, să zogat doi bispis, garșios, cu ani de martali tu zalian ce ahe dulia arhar am ragata vitros peru ebșit. Ho, ai amit am zalian tu cu mașina ce kit hetra ari gamusavali, ho, gamusavali arisa, criticul i-a azrone, bizar, ca analitic, sunarista, media țignire, bizar, martule, bizar, mușa, ba imitor. Ai apucat zalet, ho, ragata am ხსენით, მაგრამ მეორე დღეს მაინც გაკეთდა იგივე. ამ ამ გზით წასვლა ძალიან რთულია, იმიტომ რომ ყოველთვის გააგრძელებენ. ხო, კრიტიკული აზროვნებას დღეს და ხვალ ვერ. ხო, ამიტომ მედიას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, მაგრამ როდესაც რაიმე იქნება, მედიამ ძალიან სწორად მიაწოდოს ობიექტური ინფორმაცია საზოგადოებას, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. შესაძლოა აი 20 წლის არჩევნების თქვენს კვლევაში მედიაზე თავდასხმა და დეზინფორმაციული ნარატივები ძალიან ამიტომაც არის ხოლმე თავდასხმა მედიაზე. ერთადერთი რეალური მნიშვნელობა, ნუ კრიტიკული მედია არის ჩვენი ხმა დარჩენილი. Ho, ertet tar problema asta, orice sa nu atgens rom, media tractă ca copilia dar, iar nadamia ne bit, cuat rom, le bice sa zlache, dar cu rabne, dar sa prosa, hel splo media asta, cuat rom, a ia madamia ne trugul și le bit, de est, ar mu atgens asta, problema asta, ma tați și lopra asta social, ruc se le bit, mi-a dat echla, ho, ma ce ori țalian și omul manies personal, ruc se hodrabi de axna, ma gram, țalian pe urien, am dulat samușa, am dorit să arăt, aha, li si vrce, social, ruc se le bit, da, ma ce ori scce, vas mudmiuat itzulian, ir tragat sa smip, obi, cu atta șem de kitzuleba, am ეს არის ძალიან დიდი სივრცე და სამუშაო, მაგრამ აქ არის თავარი პოლიტიკური ნება, რომ ეს არ იყოს გამოყენებული, ვთქვათ, მანიპულაციურად არ იყოს გამოყენებული. ხო, თავარი არის პოლიტიკური ნება, სხვა შემთხვევაში ყველაფერი მოგვარებადია ჩვენი აზრით და ჩემი აზრით. Ну, ამ ეტაპზე ვფიქრობ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი რომ შეიძლება მეტი ადამიანი მივიდეს არჩევნებზე და დააფიქსირო თავის აზრი, იმიტომ რომ არის რაღაც ზღურბლი, რის მერეც უკვე რაღაც მანიპულაციებს აღარ ექვემდებარება ეს არჩევანი, რომელიც საზოგადოების უმეტესობას უნდა. Და ჩვენც მე მგონი ვცდილობთ ხოლმე ყოველ შემთხვევაში შენ შუადღე და ჩვენი არქივი ახასნერად ფიქრობ რომ ვცდილობთ რომ მაქსიმალურად სწორად მივაწოდოთ ინფორმაცია მაყურებელს და მერე მათ გადაწყვიტონ რა არის სწორი და რა არის მართალი. ძალიან დიდი მადლობა წარმატებით. დიდი მადლობა დაგემჭირდებით. განსაკუთრებით ესე ძიმე წელი მოდის და განძლებას გისურვებთ. ჩვენს ორგანიზაციას გიორგი დიდი მადლობა. საინტერესო თემისთვის და ჩვენ ხანმოკლე რეკლამაზე გავალთ და რეკლამის შემდეგ დათო სამნიშნულთან დაგებრუნდებით და ვისაუბრებთ იყო თუ არა პოლარული ციალი საქართველოში სინამდვილეში წითელი ნათება რაც ნახეთ წითელი წვანე და ისფერი ნახავთ აი არ უკ გავიგე გავიგე რა ხდება მაგასთან დაკავშირებით ხანმოკლე კონსკ მერე დაგიბრუნდებით დაგვაუწყდეთ